გამარჯობათ, ახლა ჩვენ მიყოფებით ევროპული სკოლის შენობასთან, სადაც მიმდინარეობს ოქროს პეპელას დასკვნითი ეტაპი, უნდა დაიწყოს ახლა. ამ ორმა დღემ საკმაოდ კარგად ჩაიარა. იყო ვორკშოპები, ფილმების ჩვენება, საკმაოდ ბევრი კარგი ფილმი იყო წარმოდგენილი. Ну, გამარჯვების იმედი გვაქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ კონკურენციაც დიდია. ოქროს პეპელა ჩემთვის ბევრი ამას ნიშნავს, იმიტომ რომ ეს არის გზა მომავლისკენ, იმიტომ რომ აქ გამარჯვებით შეიძლება სხვაგანაც მიოღწიო წარმატებას. მადლობთ. აქ ჩვენ ვართ მოსული ჩვენი ფილმის წარმოსადგენად, რომელიც გადავიღეთ ჩვენ ბავშვებმა კავკასიურ სახლში. ყველას აქვს გამარჯვების იმედი, რა თქმა უნდა, მეც და ჩვენც და იმედია რამეს მაინც მივაღწევთ ჩვენ ამ ფილმით. გაცოცხლებული ნახატები. ეს ფილმი არის ბავშვებმა, თითოეულმა ბავშვმა დახატა ნახატები. შემდეგ იგი გავაცოცხლეთ და თავის თითოეულ ბავშვს ყვება თავის ცხოვრების შესახებ. დღეს დედამიწა ძალიან დასრული და დაბინძურებულია, რადგან დედამიწაზე ხეები თითქმის აღარ დარჩა. ყველა ადამიანმა თითო ხე მაინც რომ დარგოს, ისევ სუფთა ჰაერი გვექნება. მე უკვე ორი კვიპაროსი დავრგეთ ჩემ სეზონში. ახლა თქვენი ჯერია. მე ბუნება ძალიან მიყვარს. ჩემი აზრით უნდა გაუფრთხილდეთ. ჩემს ბაღში არის ერთი ხე, რომელზეც სულ ვზივარ და პაპამ ამიტომ ელენეს ხე შეარქვა. და მინდა რომ ის ძალიან დიდი გაიზარდოს, როგორც ყველა ხე. რა თქმა უნდა, მომავალში უფრო სერიოზულ ფილმებზე ვაპირებთ მუშაობას და შეიძლება უფრო მეტი წარმატებაც მივაღწიოთ ვიდრე დღეს. ძალიან საინტერესო დოკუმენტური ფილმები იყო წელს ჩვენთან წარმოდგენილი. მე მინდა მოვიწვიო სცენაზე ადამიანი, რომელიც წარადგენს გამარჯვებულს ამ ნომინაციაში და პირველი პეპელა საერთოდ ჩვენთან გაიცემა დოკუმენტური ფილმის ნომინაციაში. და ეს გახლავთ სცენარისტი, პროდიუსერი და რეჟისორი, ჩვენი საპატიო სტუმარი ბატონი თენგიზ ტკილავა. მოგწადით ბატონ თენგიზ. ეხლა შეგვიძლია უკვე ფანფარები ჩავხდეთ. აი როგორც ოსკარებზეა, ხო ხედავთ, კონვერტი იქნება, არ ვიცით შე არაფერი. და ბატონი თენგიზი გეუბნება გამარჯვებულს. სტუდია კომუნა, ფილმისთვის უბანი. ფილმისთვის უბანი, ბატო, კონტაქტი გადაწვალე, ბავშვებო, მოიტანეთ. ეპელა ერთი და ეს კანონა გადაცეთ აი ამ ფილმის გამარჯვებულებს. გუნდავიშვილე დამორისმენდეს. ეხლა დიდი მადლობა დაიკავეთ ადგილი. ბავშვებო, მოდით ერთ-ერთთან ეს დიპლომის ჩვენ გეკუთვნით. ესე იგი ჩვენ ვაჯილდოვებთ არა მარტო ესე იგი პეპლებით,
ოქროს პეპლით, არამედ ვაჯილდოებთ აი ესეთი ლამაზი დიპლომებით, აი ესეთი ლამაზი დიპლომებით. Да, მე რადგან თქვენი სტუდია დავაჯილდოვეთ ახლა, მე მინდა საპატიო დიპლომი გადავცეთ დაჩი ჩიხაშვილს, ასევე სტუდია კომუნას წარმომადგენელს, ანიმაციური ფილმისთვის გაცოცხლებული ნახატები. კინოსა გენოცვალე. პირველი პეპელა გაფრინდა კავკასიური სახლი. სტუდია კომუნა. ძალიან კარგი ფილმი, დიდი მადლობა. ახალი სახეები, ახალი სიუჟეტები.